მოგესალმებით ყველას, საქართველოსა და თურქეთში მცხოვრებ თურქებს, მთელ თურქულენოვან მოსახლეობას, ყველას, ვისაც ქართული ენის სწავლა სურს. წინა გაკვეთილზე ჩვენ მოვისმინეთ ლეგენდა თბილისის დაარსების შესახებ. 1500 წლის შემდეგ ქართველმა ხალხმა მეფეს მეტეხის მთაზე ქანდაკება დაუდგა. ხელშემართული, ცხენზე ამხედრებული ვახტანგ მეფე ამაყად გადმოხურებს Tbilis'i. Önceki derste biz Tiflis'in kuruluşu hakkında bir efsane dinledik. 1500 yıl sonra Gürcü halkı kralın heykelini Metehi Dağı'na dikti. At üstünde bir eli yukarıya kaldırılmış Kral Vakhtang Gorgasali Tiflis'e bakıyor. Tbilisi Nariqalas მთაზე ქართლის დედის ქანდაკება დგას. იგი მხოლოდ თბილისის კი არა, მთელი საქართველოს სიმბოლოა. ქართლის დედას ცალ ხელში ხმალი უჭირავს და მეორეში კი ღვინის თასი. ეს იმას ნიშნავს, რომ მტერს ხმლით ხვდება და მოყვარეს ღვინის თასით ეგებება. Tiflis'de Nariqala Dağı'nda ქართლის deda, Gürcü annesi heykeli durmaktadır. O sadece Tiflis'in değil, bütün Gürcistan'ın sembolüdür. Bir elinde kılıç, öbür elinde şarap tası vardır. Bunun anlamı şudur. Biz düşmanları kılıçla, dostu ise şarapla karşılarız. Ქალაქი გაშლილია მდინარე მტკვრის ორსავე სანაპიროზე. აქ არის მთები, მდინარეები, ხეობები, კლდოვანი ხევები, წყაროები და ტბები. Şehir Mtkvari Nehri'nin iki tarafında yayılmıştır. Burada dağlar, ırmaklar, vadiler, kayalar, su kaynaklar ve göller yer almaktadır. Tbilis'e გადიოდა დიდი სავაჭრო მაგისტრალი, აბრეშუმის გზა. რითაც ჩინური და შუააზიური აბრეშუმი შავი და ხმელთაშუა ზღვის აუზის ქვეყნებში გადიოდა. Çin ve Orta Asya İpeğini Karadeniz ve Akdeniz havzası ülkelerine bağlayan en önemli ticari geçit İpek yolu Tiflis'ten geçiyordu. Დღეს თბილისი თავისი ძველ ისტორიულ ფუნქციას იბრუნებს. ის კვლავაც დიდი აბრეშუმის gzis ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კვანძი იქნება. Tiflis'in eski tarihi misyonu İpek yolunun yeniden hayata geçirilmesi görevini tekrar üstleniyor. 21 საუკუნის დასაწყისის მშვენებასა და სიამაყეს წარმოადგენს საკათედრო ტაძარი სამება, რომელიც მართლაც რომ საუკუნის ნაგებობად ითვლება. იგი აშენებულია ელიას მთაზე და ძველი თბილისის თითქმის ყველა უბნიდან mშვენივრად მოსჩანს. 21. yüzyılın gururu ise Tiflis'i Elia Tepesi'nde inşa edilen eski şehrin hemen hemen her semtten mükemmel görünen Sameba adlı katedral kilisesidir. საქართველოს 1500 წლის დედაქალაქი თბილისი ხალხთა მეგობრობის ქალაქია, სადაც ცხოვრობს მრავალი სხვადასხვა ერისა და ეროვნების წარმომადგენელი. Çok sayıda milletlerin yan yanına birlikte hayat sürdüğü Gürcistan'ın 1500 yıllık başkenti Tiflis, halklar arasında kardeşlik ve dostluğu gösteren bir şehirdir. ქართველები განთქმულნი არიან თავიანთი სტუმართმოყვარეობით. ამიტომაც საქართველო ყოველთვის ყველასათვის იყო ძმური თავშესაფარი. საიდანაც წასვლა არავის არ უნდოდა. Gürcüler misafirperverliğiyle tanınmışlardır. Gürcistan her zaman herkesin için dostça bir sığınak olduğu için bir kez buraya gelen bir daha hiç gitmek istemezdi. Meydanში, ძველი თბილისის უბანში ერთმანეთის მეზობლად თავმოყრილია ქართული მართლმადიდებლური, სომხური გრიგორიანული, რუსული, კათოლიკური ეკლესიები, მეჩეთი და სინაგოგა. ქართველი კაცი ყოველთვის პატივს სცემდა სხვათა აღმსარებლობას და არასდროს განარჩევდა სტუმარს მისი აღმსარებლობის მიხედვით. Gürcü insanı misafiri hiçbir zaman dinine göre ayırt etmemektedir. Analogიური სურათის მოწვენი ვართ თურქეთში. Hatay's vilayetis დედაქალაქ ანტაკიაში. ეს გახლავთ იგივე ძველი ანტიოქია. სადაც ზუსტად თბილისის მსგავსად ქალაქის ცენტრში ერთ უბანში ერთმანეთის გვერდიგვერდ დგას მეჩეთი, სინაგოგა, კათოლიკური და მართლმადიდებლური ეკლესიები.
Türkiye'de Hatay ili merkezi olan Antakya'da aynı tabloyu görmekteyiz. Orada eski Antiokya'da tıpkı Tiflis'te olduğu gibi şehrin merkezinde mahallede cami, havra, Ortodoks ve Katolik kiliseleri bir arada bulunmaktadır. Davubrundet anbani შესწავლას. Gürcü alfabesi öğrenmesine dönelim. Წინა გაკვეთილზე ჩვენ კიდევ 4 ასო ვისწავლეთ. R, Z, B და Ç. Მივყვეთ დედაენას და გავაგრძელოთ. Önceki derste biz Z, R, B ve Ç gibi 4 tane Gürcü harf öğrendik. Dedaena'ya göre devam edelim. D, Bude, yuva, xidi, köprü, deda, anne, deyda, teyze, mamida, hala, da, kız kardeş, dapa, yazı tahtası, radyo, şvidi, yedi, bade, ağ, droşa, bayrak. Წავიკითხოთ და ვთარგმნოთ თურქულად. Okuyalım ve Türkçe'ye çevirelim. Ay deda. Ay bude. Es xidია. Is dapa. Es radioa. Შვიდი თევზი. Deda საუზმეს ამზადებს. Zaza საუზმობს. Datom xidi ააგო. Dodo dapას asuptavებს. Targmnet de daწერეთ kartulat. Gürcüce karşılıklarını çevirip yazınız. İşte yuva. Bu köprüdür. O radyodur. Hala babanın kız kardeşidir. Teyze annenin kız kardeşidir. İrma koçanın kız kardeşidir. Teyze gidiyor. Anne kahvaltı hazırlıyor. Babam sık sık balık tutuyor. Benim radyom. Koba işe gidiyor. G, Beğura, serçe, hobe, çit, bağı, bahçe. Mğeris, şarkı söylüyor. Simğera, şarkı. Gadadis, üzerinden geçiyor. Hamura, yarasa. Dğe, gün. Şuadğe, öğlen. Xame, gece. Წავიკითხოთ და ვთარგმნოთ თურქულად. Okuyalım ve Türkçe'ye çevirelim. Ay beğura. Es ღობეა. Is ბაღია. Ay ღამურა. დღე და ღამე. დოდო მღერის. beğura ხეზე ზის. ღამურას ღამით ღვიძავს. ბაღში ბევრი ვარდია. ზამთარში adre ღამდება. Targmnet de daწერეთ kartulat. Gürcüce karşılıklarını söyleyip yazınız. İşte yarasa. Bu serçedir. O çittir. Gizo çitin üzerinden geçiyor. Yarasa gece uyanır. Dato bahçeyi belliyor. Serçe yuva yaptı. İşte beyaz gül. L, Lomi, aslan, bali, kiraz, alubali, vişne, leğvi, incir, vaşli, elma, psxali, armut, xili, meyve, gili, düğme, mamali, horoz, beğeli, ambar, xorbali, buğday, simindi, mısır, nalya, serender, bulbuli, bülbül, sasargeblo, faydalı, gemriyeli, lezzetli, da ve balaç, kurdğeli, tavşan, hriyaleps, kükrüyor, galops, ötüyor, liya, özel kadın adı, skola, okul. Asoebi d, g, dalı,
იწერება ხას ქვევით და მთავრდება ხაზზე. D, G ve L harfleri aşağıdan başlayıp çizgi üzerine biterler. Çavikitxot ve targmut turkulat. Okuyalım ve Türkçe'ye çevirelim. Ay bulbuli. Es beğeliya. İs naliya. Es lomiya. İs mamaliya. Ay ღილი. Vaşli, sxali, bali, alubali და ლეღვი ხილია. Beğilში ხორბალია. ნალიაში სიმინდია. ლომი ღრიალებს. ბულბული გალობს. ვაშლი სასარგებლო ხილია. ლია სკოლაში დადის. Targnet da daçeret kartulat. Gürcüce karşılıklarını çevirip yazınız. İşte kiraz. Bu elmadır. O vişnedir. Bülbül ötüyor. Aslan kükrüyor. Bu düğmedir. Mısır serenderde. Buğday ise ambardadır. Horoz koşuyor. Elma ve vişne yararlı meyvedir. İncir lezzetlidir. Elma, armut, kiraz, vişne ve incir meyvedir. Lia okula devam ediyor. Დღეს ვისწავლეთ ასობ გერა ღ, რომლის შესატყვისი თურქულში არ მოიპოვება. ამიტომ მის წარმოთქმაზე განსაკუთრებით ბევრი უნდა ვივარჯიშოთ. ეს გერა ძალიან ჰგავს ზოგიერთ დიალექტში ღ, რბილ გ-ს წარმოთქმას. წარმოთქმის ადგილის მიხედვით ღ უკანაენისმიერია. Davakvirdet როგორ წარმოითქმის იგი. Bugün G gibi Türkçe'de olmayan harfı öğrendik. Dolayısıyla onun telaffuzu üzerine yoğunlaşmamız gerekir. Gürcüce'de bunun telaffuzu Türkçenin bazı lehçelerindeki yumuşak G, G'nin telaffuzuna benzemektedir. Çıkış yerine göre G damak ünsüzüdür. Onu çıkartılırken çene hafifçe sarkır, dilin ucu alt dişlere dayanır ve dilin tam arka kısmı damağın arkasına doğru yükselir. Bu sesin oluşmasını sağlayan organlar daha kuvvetli ve daha çok gerilir. Ათათჯერ წარმოთქვით შინ შემდეგი ენის გასატეხი. Aşağıda verilen tekerlemeler evde unarkes telaffuz edin. Ღური ღომს მიირთმევს, ღიღილო ლამაზია. ახლა კი გადავდივართ ჩვენი გადაცემის პრაქტიკულ ნაწილზე და შემოგთავაზებთ ჩვენი სტუდენტების მიერ მომზადებულ დიალოგებს. Şimdi programımızın pratik bölümüne geçip öğrencilerimiz tarafından hazırladığı diyalogları sunacağız. გამარჯობა. გამარჯობა. მე მქვია სალომე. ჩემი გვარია ჯიბუტი. თქვენ რა გქვიათ? ჩემი სახელია ნინო, გვარი მაისურაძე. თქვენს მეგობრებს რა გქვია? ეს გიორგი ნოზაძეა. მეგობრები შემოკლებით გიოს ვეძახით. სასიამოვნო იყო თქვენი გაცნობა. ჩვენთვისაც. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, სალამი. მე ვარ გიორგი ნოზაძე. მეგობრები გიოს მეძახია. ძალიან კარგი. მე ვარ თამუნა ჩუბინიძე. მეგობრები შემოკლებით თაკოს მეძახიან. თქვენ ვინ ბრძანდებით? ჩემი სახელი აიშია, გვარი სანდანი. თქვენ თურქი ბრძანდებით? დიახ, სწორად მივხვდით, თურქი ვარ, სტამბულიდან ჩამოვედი. სასიამოვნო იყო თქვენი გაცნობა. ჩემთვისაც. საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა. მე მქვია სალომე. ჩემი გვარია ჯიბუტი. ქართველი მომღერალი ვარ. თქვენ? ჩემი სახელია აიშე, გვარი სანდალი. თურქი მომღერალი ვარ. სტამბოლიდან ჩამოვედი, კონცერტი გავმართე. ძალიან კარგი. ჩემი კონცერტი როგორ მოგეწონათ? ძალიან წარმატებული კონცერტი იყო. კათინაურისთვის მადლობა. არა, მე სიმართლე ვთქვი. უკვე გვიანია. თანაც კონცერტის შემდეგ დაღლილი ხართ. ძილინებისა.
ღამე მშვიდობისა. პატივცემულო დეკანო, ბოდიშ გიხდით შეძახებისათვის. რას ბრძანებთ გისმენთ, რა შეა საქმე? ქალბატონო ნინო, მე გახლავართ გიორგი გზირიშვილის მეგობარი. დიახ, გისმენთ. გიორგის მამას გულის შეტევა ჰქონდა, სასწრაფო ოპერაცია დასჭირდა. თანა გიგრძნობ. ამიტომ გიორგი მორი კვირა ლექციებზე ვერ იარა. ძალიან გთხოვთ, თუ შეიძლება, ეს ორი კვირა გასთენად არ ჩაუთვალოთ. დაწმარდით ბატონო, გიორგიმ ცნობა წარმოადგინოს მამის ავადმყოფობის შესახებ. მის ლექტორებს კი მე მოველაპარაკები. დიდი მადლობა და მაპატიეთ. კარგად ბრძანდებოდეთ. ჩვენი გადაცემა ამით დასრულებულია. კარგად ბრძანდებოდეთ. Programımız böylece sona erdi. Hoşça kalın. Tekrar görüşmek üzere. Desteklemek için beğeni, abone ol ve bildirimleri aktif et butonlarına tıklayın lütfen.